გამარჯობა, ეთერშია ბიზნესი. გუსტავ იორზე მე ჟურნალისტი სოფო ხანიშვილი ვიტრინავა. Stomatologiuri clinicebistvis ახალი სტანდარტები წესდება ჯანდაცვის სამინისტროს ინიციატივით მკაცრდება როგორც საქმიანობის დაწყების ისე ოპერირების წესები. ცვლილების მიხედვით სტომატოლოგიური დაწესებულებებისთვის განახლდა და უფრო დეტალურად გაიწერა ინფექციის პრევენციის, კონტროლის, სტერილიზაცია, დეზინფექციისა და სამედიცინო ნარჩენების მართვის აუცილებელი კრიტერიუმები. სავალდებულო გახდა ასევე დაწესებულებაში ინფექციების კონტროლზე პასუხისმგებელი პირის გამოყოფა. Stomatologiuri დაწესებულება ვალდებული ხდება უზრუნველყოს თანამშრომელთა პროფილაქტიკური იმუნიზაცია B ჰეპატიტზე და სკრინინგი C ჰეპატიტზე X-ვე შეერთხალ. ცვლილებებით განსაზღვრული მოთხოვნები არსებული სტომატოლოგიური კაბინეტებისა და კლინიკებისთვის სავალდებულო 2024 წლის იანვრიდან იქნება. ახალი დაწესებულებები კი მხოლოდ ამ სტანდარტების დაკმაყოფილების შემთხვევაში შეძლებენ საქმიანობის დაწყებას. Udravi konebis bazrizoma შემცირებულია კლება როგორც თბილისში ასევე ბათუმში განსაკუთრებული ვარდნა ქალაქის გარეუბნებსა და ძველ პროექტებში. Მოთხოვნის შემცირების მიუხედავად სექტემბერში ფასებმა მაინც მოიმატა წლიურად საშუალო 7%. ბათუმში 2023 წლის სექტემბერში ახალაშენებული ბინების საშუალო შეწონილი ფასი კვადრატულ მეტრზე $940-ია, ძველი ბინების შემთხვევაში კი $751. შენებლობაზე გაცემული ნებართვების რაოდენობა საქართველოში ისევ გაიზარდა საქსტატის მონაცემებით 2023 წლის იანვარ-სექტემბერში. 8200-მდე ნებართვაა გაცემული. ფარდობის მოცულობა მდინარეს ნებართვებია გაცემული წლიურად 18%-ით ამომატებული. ნებართვების უმეტესობა მრავალ ფუნქციური საცხოვრებლები, კომპლექსების, სავაჭრო ობიექტების, სასტუმროების, სამრეწველო საწარმოებისა და სასოფლო სამეურნეო დანიშნულების ობიექტების მშენებლობაზე მოდის. ნებართვების 73%-ზე მეტი ქვეყნის 4 რეგიონში. Și a gătsemului, eseniat bilisim, țhetar tianetic, mă mocatri da inaeti. Სამშენებლო სექტორი და შრომის უსაფრთხოება, ეს თანხმოდრად და ეს თემა არ კარგავს აქტუალობას და შესაბამისად ჩვენი განაცემაც პერიოდულად აშუქებს ხოლმე ამ საკითხს. ბოლო სტატისტიკას რომ გადავხედოთ ამ ნაწილში, 2023 წელს ამ დრომდე სამშენებლო სექტორში 1176 ინსპექტირება ჩატარდა, სამუშაო პროცესში შეუჩერდა 218 სამშენებლო ობიექტს, ხოლო გაფრთხილება მიიღო 295 ობიექტმა. Საკითხზე საუბარს განვაგრძობთ შრომის ინსპექციის სამსახურის უფროსის მოადგილესთან, მაია მიქაიასთან. ის დღეს ჩვენი სტუმარია. მოგესალმებით, მაია. მადლობა სტუმრობისთვის. Მოგესალმებით, მადლობა თქვენ მოწვევისთვის, ყოველთვის თემით დაინტერესებისთვის, ყოველთვის გვაქვს საშუალება თქვენი ეთერის საშუალებით მუდმივად გავაცნოთ მაყურებელს ის სიახლეები, რომელიც შრომის ინსპექციას აქვს შემოწმებული ობიექტების თუ ზოგადად შრომის უსაფრთხოებასთან მიმართებაში. ეხ ჩვენ საიმედ აღვნიშნე, რომ ეს ისეთი თემაა, რომელიც აქტუალობას პრინციპში არასდროს არ კარგავს და ყოველთვის საინტერესოა, რა ხდება, როგორი ტენდენციებია, იკლებს თუ არა ვთქვათ დარღვევები, ან რა ნაწილში აქტიურდება დარღვევები და თავიდან მინდა კითხოთ უფრო ესეთი ზოგადი სურათი რომ დავინახოთ, ეს რამდენიმე სტატისტიკური მონაცემი გავაცანი ჩვენს მაყურებელს. 218 შეჩერების შემთხვევა გვაქვს ფაქტი და 295 გაფრთხილება. გამოცდილებას რომ დავეყრდნოთ და ამის მიხედვით რომ ვიმსჯელოთ, ეს დიდი რაოდენობა თუ დაკლებული რაოდენობა? როგორც მოგეხსენებათ, შრომის ინსპექციის სამსახური და უსაფრთხოების შესახებ ორგანული კანონი 2018 წლიდან მოქმედებს, შესაბამისად წლებთან ერთად იზრდება შემოწმებული ობიექტების რაოდენობაც და აუცილებლად უნდა აღინიშნოს, როდესაც ჩვენ საუბრობთ მშენებლობაზე, მშენებლობა მიეკუთვნება განსაკუთრებით მაღალი რისკის შემცველ ობიექტებს და შესაბამისად გაზრდილი რაოდენობებით ხორციელდება ინსპექტირებები. ჩვენ 2022 წელი დავასრულეთ 2500-მდე აქტივობით, ხოლო თუ 9 თვის მონაცემებს შევაჯამებთ, 2023 წლის უკვე 2700-მდე აქტივობა აქვს განხორციელებული შრომის ინსპექციას უსაფრთხოების მიმართულებით და აქედან 1200-მდე ინსპექტირება განხორციელდა სამშენებლო ობიექტებზე. თქვენ აღნიშნეთ 218 სამუშაო პროცესი შეჩერება და შეჩერება ეს არის სანქცია, რომელსაც შრომის ინსპექცია იყენებს იმ შემთხვევაში, როდესაც გვაქვს ყველაზე უფრო რთულად მდგომარეობა, ანუ ობიექტზე არსებობს კრიტიკული შეუსაბამობები. ეს რაოდენობა ბუნებრივია წლებთან ერთად არის შემცირებული გაზრდილი ოდენობებიდან გამომდინარე და მნიშვნელოვანია, რომ დამსაქმებელი უკვე ითვალისწინებს იმ მითითებებს, იმ სამართლებრივ რეგულირებებს, რომელიც არის დაწესებული კანონმდებლობის მიერ, რომელსაც ახორციელებს და ზედამხედველობას უწევს ამ შემთხვევაში შრომის ინსპექციის სამსახური.
თქვენ ასევე აღნიშნეთ 285 გაფრთხილება, ხო? კომპანიებს, რომ სადაც დაფიქსირდა არსებით თუ არა არსებითი დარღვევები, ამ შემთხვევაში მიეცათ შესაბამისი გაფრთხილება, მიეცათ გონივრული ვადა მათ გამოსასწორებლად და აქაც არის მნიშვნელოვანი ტენდენცია გამოსწორების მაჩვენებლების მიმართულებით. გაიზარდა იმ ობიექტების რაოდენობა, რომლებმაც პირველივე გაცემული მითითებების შედეგად მოახდინეს სრულად გამოსწორება დარღვევების, რაც იმას ნიშნავს, რომ წლებთან ერთად ხორციელდება საზოგადოების ცნობიერების ამაღლება და ამ საქმობლებით კეთილს ინდისიერად შეიძლება ვთქვათ, უდგებიან იმ რეგულაციებს, რომელიც არის დაწესებული და ისინი მაქსიმალურად ცდილობენ თავიანთ ობიექტებზე იყოს დაცული შრომის უსაფრთხოების ნორმები. Და აქვე თქვენი ცნებართვით აღნიშნა უბედურ შემთხვევებთან დაკავშირებით სტატისტიკასაც, ხო? Რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან ჩვენ წლებთან ერთად გვაქვს უბედური შემთხვევების სტატისტიკების კლებაც მათ შორის უბედური შემთხვევების ნაწილში და თუ შევადარებთ 2018 წელს, 2022 წელს და 2018 წელი, ვინაიდან კანონი ამოქმედდა 2018 წელს, გვაქვს 51%-იანი შემცირება უბედური შემთხვევების, რაც ბუნებრივია, მნიშვნელოვანია, თუმცა აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ნებისმიერი ადამიანის სიცოცხლე ჯანმრთელობა არის მნიშვნელოვანი და ამიტომ ჩვენ ყოველდღიურად გაზრდილი რაოდენობებით ინსპექტირებების ვახორციელებთ სამუშაო ადგილებზე უსაფრთხოების ნორმების შემოწმებას და ამ შემთხვევაში დამსაქმებელს აქვს უშუალოდ შესაძლებლობა ჩვენგან შრომის ინსპექტორებისგან მიიღოს რეკომენდაციები, მითითებები იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ წარმართოს უსაფრთხოდ თავისი სამუშაო პროცესი და ბუნებრივია, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, როგორც გამოსწორების ნაწილში, ასევე უბედური შემთხვევების კლებასთან მიმართებაში. მე სტატისტიკური მონაცემები არ გამიცნია, არ მითქვამს მაყურებლისთვის და თქვენ თუ გაქვთ ეს ინფორმაცია, რამდენი იყო ბოლო 9 თვის განმავლობაში უბედური შემთხვევების რაოდენობა? უბედური შემთხვევების რაოდენობაც ტენდენცია, კლების ტენდენცია ვითარდება ამ შემთხვევაში და ალბათ უფრო მნიშვნელოვანი იქნება 23 წლის ბოლო შევაჯამოთ შემცირების მაჩვენებელი, თუმცა ის მაჩვენებელი, რომელიც გვაქვს 2022 წელთან მიმართებაში 51%-იანი კლება, მე შემიძლია გითხრათ, რომ ეს კლების ტენდენცია 23 წელსაც არის შენარჩუნებული, რაც ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანია. ყველაზე ძირითადად და ყველაზე მეტი დარღვევა რა ნაწილში ხვდებათ? მათ შორის როგორც კრიტიკული შეუსაბამობის შემთხვევებში, როდესაც იღებს უკვე ინსპექციის სამსახური გადაწყვეტილებას, რომ მუშაობა შეუჩიე, საქმიანობა შეუჩეროს, ასევე გაფრთხილების შემთხვევაში. ეს ძირითადად რა ტიპის დარღვევებთან გაქვთ საქმე? ერთი შეხედვით, ალბათ ადვილად შესამჩნევია, რომ გარკვეულწილად მდგომარეობა სამშენებლო ობიექტებზე არის გამოსწორებული. ანუ თუნდაც ქუჩაში გავლის, რომ შეგვიძლია ვნახოთ, რომ ობიექტებზე არის დამცავი მოაჯირები, არის უსაფრთხოების ბადეები დამონტაჟებული, დასაქმებულები დადიან, თქვათ, ჩაფხუტების გამოყენებით. თუმცა, როდესაც ხდება ინსპექტირების პროცესი, ეს არის კომპლექსური ნაწილი, ხდება როგორც ობიექტის დათვალიერება, დამსაქმებლების და დასაქმებულებთან გასაუბრება, არსებული დოკუმენტაციის გაცნობა და უკვე სიღრმისეულად ხდება პროცესი, თუ როგორ არის უსაფრთხოების ნორმები დაცული ობიექტებზე. ხშირად გვაქვს ხოლმე არასრულად არსებული დამცავი მოაჯირები, ღიობები ღია მდგომარეობაში, დასაქმებული არასრულად ჩაცმული ინდივიდუალური დაცვის საშუალებებით. ასევე, როდესაც ვცხოვრობთ დოკუმენტაციურ ნაწილზე, ერთი შეხედვით შეიძლება ითქვას, რომ ეს არის დოკუმენტი, თუმცა ეს არის მნიშვნელოვანი ნაწილი, მნიშვნელოვანი ნაწილი სწავლებებთან მიმართებაში. ხო, როდესაც დასაქმებული სიმაღლეზე გარკვეულ სამუშაოს ასრულებს, მას აუცილებლად უნდა ქონდეს შესაბამისი ინფორმაცია, სწორად როგორ წარმართო სამუშაო პროცესი. თუნდაც დამსაქმებელი მას აძლევს ინდივიდუალური დაცვის საშუალებებს, მას უნდა ქონდეს ამისთვის შესაბამისი ცოდნა, როგორ სწორად გამოიყენოს მათ შორის ხვედი, როგორ მოხდეს მისი დამაგრება. ასევე მნიშვნელოვანია ის ტექნიკური აღჭურვილობები, რომელსაც დამსაქმებელი იყენებს, ეს იქნება ხარაჩოები, კიბეები, სხვადასხვა დანადგარები, იყოს ამ შემთხვევაში ქარხნული წესით დამზადებული და იყოს სწორად აწყობილი და პროექტებული, რომ დასაქმებულს ქონდეს უსაფრთხოდ მუშაობის. ეს არის ყველაზე ხშირი დარღვევები, აი ამ ჩამოთვლილი. ხშირად გვაქვს არაქარხნული ტექნიკური აღჭურვილობები, გვაქვს ღია მდგომარეობაში არსებული მოაჯირები, ყავს არასრულად ჩაცმული დასაქმებულები. ყველა მიმართულებით არის დარღვევები. მეტნაკლებად გვაქვს ყველა მიმართულებით დარღვევები და ნუ ამ შემთხვევაში კონკრეტული ობიექტიდან გამომდინარე ხდება შეფასება, აფასებს ინსპექტორები ადგილზე ამ ყველაფერს და ამის შესაბამისად ვიღებთ გადაწყვეტილება სამუშაო პროცესის შეჩერების თუ ობიექტზე გაფრთხილების გონივრული ვადის მიცემის შესახებ. ეხლა თქვენ აღნიშნეთ, რომ ბოლო პერიოდში კომპანიები ცდილობენ, რომ კეთილსინდისიერად დაიცვან ეს რეგულაციები, მაინც მინდა გკითხოთ, განმეორებითი
da sancțiilebis șemtxovebmaciklo amis gatualistinebit. Metnakleba chemtsirebulia jarimis raodenobebi, tumtsa akats unda aginchnos ro arian damsakmablebi, romlebits ara khortsieleben srula chvens mier gatsamumitsitebebs da am shemtkhovashi gvitsav shesabamisi sanktsiis gamoqeneba da akve unda aginchnos ro tu 2 tsilis ganmalobashi zedisat orjer datkeba obyektze kritikuli sheusabamoba garda samushao protsesis asebe puladi sanktsia ekisreba damsakmebels da nu samzoharot eseti shemtkhovebits gvaqs kholme tumtsa unda aginchnos isev ro es tendentsiats klebisken midis anu realurat gaizarda obyektebis raodenoba romlebit astruleben chvens mitsitebebs pirveliwe gatsamis shedegat. Da, mi-a bolos auzlebat, că tot samșeneblu sectorii zgarda, idem romelia i sectorii, romelica, dar vorbim statisticul, imunitatea, besmihatul, samșeneblu sector, mihueba se face. Colegul tău, mă gândesc, nebat, cu care te schramezi, ali din canon, e hepa, hoela, economicul sa cumia nobas, samșeneblu standard, sam tom zimem rețu aloba, i sarie terti, asebe, când s-a cotrabit magali risc, ișem tu ali sa cumia nobabi, s-a dat să cargo altul la fixir, da, dar vorbim, tu m-a veruit cu itro. Dar ghobi are rima sa curobi sectorul si bune privire, samușau specific din gamul din iare, ghola samușau ziari, carcoli, dar ghobi de soret, amit omet scorțel de bam, tel sectorul smash da bit, ghola economicul sa cum e în obișnuit, mutma bada bune privire, samușau smir met, edeleva ce se bam simit te bebi, imistuisro, ne bismir sa cum e în obadat ghobi, mam sa curobi, tam tore bolim, zime sectorul, ar mertot usapt hot, iserot asa cum e bulebi, în maximal urat, dat soli samușau ad gilepse. Homari gegmeba, regulații snațoși, dramis damat eba, în funcție. Urătul să-ți trăgare, mă șec, mistris. Salut, Didi Madloba, Cuenistu Mariga, Șromis Inspecției, Samsahuri, Suprosis, Muadgile, Maia Mikaia. Tambacos controlul șe sahab canon șe satanițurile bebis proiect scanihilov parlamentii romlistan ahmadatski de vruatuit gadaba deba mocmedic anonisis norma romlitat saurietas odzda odhizlis odzda tertmedii ulisidan igzaleba tambacos realizația sada șeputris gareșe. Sule bebis mihadit standardizabuli șeputris regulație bisait tot anul de gavțaldes ca sa hurabeli tambacos nazarnze. Locuri inițiatorii bican martaven sule bebi tambacos mic armoebleps sa importioreps sa cutari productis სრულად რეალიზების შესაძლებლობას მისცემს. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ პარლამენტს მოუწოდა, რომ საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ინტერესებიდან გამომდინარე წარმოდგენილ კანონპროექტს მხარი არ დაუჭიროს და სადა შეფოთვის ნორმა არ გადააბადოს. Bunebrivi aeris usaptho mohmarebaze recomandatsiebs gvazrebs energo ombudsmeni sakitkhi tsivi sezonis moakhovebas da ertad aktualuri khdeba. Salome Vardiashuma kompaniebs kidev ertkhol moutsoda drouli reagireba moakhdinon mokhalakheebis zarebze sistemis gadamotsmebasdan dakavshirebit. Energo ombudsmenma mokhalakheebsats mimarta rom tsivi sezonis datsqebis tsin sarom gazis gamatrobos chartaven detalurad moitkhovon sistemis shemotsmeba da spetsialistebisgan miigon shesabamisi rekomendatsiebi. Energo ombudsmenis ასევე მოსახლეობას ურჩევს დამონტაჟონ სპეციალური დეტექტორები, ხშირად განიავონ საცხოვრებელი სივრცეები და მოერიდონ კუსტარულად დამონტაჟებულ და ღია წყლის გაზის გამათბობლებს. Წელიწადში ერთხელ, ვიდრე ჩვენს გამათბობელს ჩავთავთ, ან ცენტრალური იქნება ეს ადგილობრივი გამათბობელი, თუ წყლის გამათბობელი და ასე შემდეგ, მოვიყვანოთ სპეციალისტი, ახლა კონკრეტულად რომ გითხრათ, რომელი სამსახური ან რომელი ფირმა ემსახურება ასეთი კერძო დაკვეთით, ამას სახელებს ჩვენ ვერ დაგიდებთ, ეს შეიძლება ინტერნეტში მარტივად მოიძებნოს, ვინც შესაძლოა ეს ძალიან კარგად იცოდეს და ამის სპეციალისტი იყოს, და მთლიანად დანადგარები შეამოწმოს ადამიანმა, ვიდრე გათბობას ჩავრთავთ, მაგალითად, ან აქტიურად დავიწყებთ რაიმე გამაცხელებლის მოხმარებას, რა მდგომარეობაში არის ის. Inovațiuri proiecte bidam gradi ganutare baserte și oriso compania Globom sa cartoși hutliani sa cumelo bași egema. Compania sa prins ganmalo bași cartul economica și ramdenime milionis investiția, dar aerti proiecte au cam horțiele boli. Logoria globaluri companii sa cumelo bis istoria, da samomba ulog egmebi Natalii Toșimogovada.
Bolus istoria საქართველოში 2018 წელს იწყება და უკვე 5 წელს ითვლის. Სწორედ ამ დღესთან დაკავშირებით კომპანიამ შემაჯამებელი პრესკონფერენცია გამართა და თავად Glovo-ს თანადამფუძნებელი Саша Мишо ესწრებოდა. Მუშაობის 5 წლის განმავლობაში Glovo-მ 58 მილიონ ევროზე მეტი ინვესტიცია განახორციელა და სახელმწიფო ბიუჯეტში 12 მილიონ ევროზე მეტი გადასახადი შეიტანა. Მულტიკატეგორიულმა მიწოდების პლატფორმამ მნიშვნელოვანი როლი ითამაშა ქვეყნის დიჯიტალიზაციაში ეცესა და ელექტრონული კომერციის განვითარებაში. Ამას ისიც ადასტურებს, რომ Glovo სერვისებზე მოთხოვნა ყოველწლიურად იზრდება. Საქართველოში Glovo-ს პარტნიორების 90%-ზე მეტი მცირე და საშუალო ბიზნესებია, რაც იმას ნიშნავს, რომ ევროპის წამყვანი ტექნოლოგიური კომპანია ეხმარება ადგილობრივი საცალო ბიზნესის ზრდას, გაძლიერებასა და გაციფრულებას. ჩვენ დღეს საქართველოში Glovo-ს 5-წლიანი საქმიანობის შემაჯამებელი შეხვედრა ჰქონდა. საქართველოს ბაზარი Glovo-სათვის სტრატეგიულად მნიშვნელოვანია. ის ამჟამად ერთ-ერთი ყველაზე სტაბილური ბაზარია 25 ქვეყანას შორის. ჩვენ უკვე განვახორციელოთ 58 მილიონ ევროზე მეტი ინვესტიცია საქართველოში და ვაგრძელებთ დამატებითი თანხების მობილიზებას, რადგან გჯერა ამ ბაზრის პოტენციალს. Close to 60 million euros. Glovo რჩება ლიდერად ბაზარზე და ყველაზე დიდ მულტიკატეგორიულ პლატფორმად საქართველოში, რომელიც აკავშირებს პარტნიორებს, კურიერებსა და მომხმარებლებს ქვეყნის 12 ქალაქში. Გარდა იმ სერვისებისა, რომლებსაც Glovo აქტიურად გვთავაზობს, კომპანია ჩართულია საგანმანათლებლო აქტივობებშიც. Glovo მემორანდუმი გააფორმა საქართველოს ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტთან, B2B აქსელერატორთან, პარტნიორობა კვლევების ერთობლივად ჩატარებას გულისხმობს, როგორც კომერციული, ასევე ტექნიკური საჭიროებების მიზნით. Პროექტ B2B აქსელერატორის ფარგლებში Glovo მიაწვდის ინფორმაციას BTU-ს მისი საჭიროების შესახებ, რაც დაეხმარება პროექტის მონაწილეებს პრობლემის ზუსტ ფორმულირებაში. Glovo არის ჩვენი პირველი პარტნიორი ამ ინიციატივის ფარგლებში, ვამყარებთ ძალიან დიდ იმედებს და შემდგომში აღნიშნული პროექტი გაგრძელდება სხვა საერთაშორისო ტექნოლოგიურ პარტნიორებთან ერთად. Ჩვენი მკვლევართა ჯგუფი არის დაკომპლექტებული, ეს იქნება პრობლემები, რომელიც როგორც ადგილობრივ სივრცეში, ისე საერთაშორისო სივრცეში მნიშვნელოვანი გამოწვევის სახით დგას ტექნოლოგიური კომპანიების წინაშე და მუხარული ვართ, რომ ისეთი ხარისხის მკვლევართა გუნდი იყოს ფორმირებული, რომელიც მზად არის აღნიშნული საკითხების გარშემო სამუშაოდ. Ჩვენ ძალიან აქტიურები ვართ ტექნოლოგიურ სისტემაში. ჩვენ შეგვიძლია ვაჩვენოთ ადგილობრივ ეკოსისტემას, თუ როგორ შეიძლება განვითარება და გაზრდა. ამის ნაწილია უნივერსიტეტებთან მუშაობაც, რომლებიც ადგილობრივ ტექნოლოგიურ ეკოსისტემაზე მუშაობენ და ცდილობენ საქართველოს გახდეს რეგიონალური ტექნიკური ცენტრი. Glovo სამომავლო გეგმები და სტრატეგია უცვლელია. პრიორიტეტია მომხმარებლისა და ბიზნესისთვის სხვადასხვა სერვისების შეთავაზება, ინოვაციურ პროექტებზე მუშაობა და მდგრად განვითარებაზე ფოკუსირება, რათა ყველა პროდუქტი და სერვისი ხელმისაწვდომი გახდეს მომხმარებლისთვის. ახლა ჩვენს ეთერში პროფესიული განათლების შესახებ რუბრიკის დროა, რომლის პარტნიორი პროფესიული უნარების სააგენტო და მხარდამჭერი განათლების სამინისტრო. Პროფესიულ განათლებაში სამეწარმეო ეკოსისტემის ფორმირება და განვითარება პროფესიული უნარების სააგენტოს ერთ-ერთი პრიორიტეტი და მიზანია. რას გულისხმობს ეკოსისტემა, რა გაკეთდა ამ დრომდე, რა არის მიმდინარეობის პროცესში და რა მიზანს ემსახურება კლიენტის იდეა, ამ თემებზე ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. ჩვენი სტუმარია პროფესიული უნარების სააგენტოს სამეწარმეო ეკოსისტემის განვითარების კოორდინატორი თეონა გელბახიანი. დიდი მადლობა თეონა მოგწონებისთვის. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს და მადლობას გიხდით მოწვევისთვის. დავიწყოთ აი განმარტებით, რომ კიდევ ერთხელ წარმოდგენა შეექმნას ჩვენს მაყურებელს, რას გულისხმობს და რატომ გადაწყვიტა სააგენტომ ამ ეკოსისტემის, სამეწარმეო ეკოსისტემის განვითარებაც და გაძლიერებაც და ესე აქტიურად ჩართვა. დიახ. Მადლობა კითხვისთვის. სამეწარმეო ეკოსისტემაზე მუშაობა მართლა ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი არის. თვითონ პროფესიული განათლება მჭიდრო კავშირში არის ბიზნესთან და შეიძლება ითქვას, რომ ზოგადად სამეწარმეო ეკოსისტემის ნაწილი არის თავის მხრივ პროფესიული განათლებაც, მაგრამ ამ პროფესიულ განათლებაში გვაქვს ასევე მინი მოდელი, ხო, სამეწარმეო ეკოსისტემის. ეს რას გულისხმობს? ეს ნიშნავს გარკვეულ, ესე ვთქვათ, ერთობლიობას, კომპლექს სხვადასხვა კომპონენტის, რომელიც გვაძლევს უკეთეს შესაძლებლობას იმისთვის, რომ
să vă spun, armeoba, gavadzlierot, rogurt, competenția, să vă șeukmenat, să vă spun, uketesi, șesad zleblobebi, studente, biști, samit armeo, tu alsa zrisit, da garda misa, profesiul, sagan manat leblodat, să se bulebe, biți, da vina hotara, rogurt, supralut, sagan manat leblodat, să se bulebe, aramet instituția, romelic aris, să vă spun, samit armeo, radzgulis, mopsimas, romis aris, inovație, bismi mart megobruli, is aris, siahlebze, ორიენტირებული, არის მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, მორგებული თანამედროვე გამოწვევებს და სამეწარმეო ეკოსისტემა, რომ უკეთესად გავიაზროთ, მნიშვნელოვანი ამოვიდეს თვითონ მეწარმეობის ცნებიდან, ხო, რომელსაც ვეყრნობით მუშაობის პროცესში. Ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ მეწარმეობა არ არის მხოლოდ და მხოლოდ ბიზნესის წარმოების პროცესი, პროფესიულ განათლებაში მეწარმეობას განვიხილავთ როგორც კომპეტენციას, რომელიც მჭიდრო კავშირში არის ინიციატივების აღებასთან, გუნდურ მუშაობასთან. Და რასაკვირველია, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით მუშაობის პროცესში გამოიკვეთა რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი არე, რომელიც შეიძლება განვიხილოთ როგორც ეკოსისტემის შემადგენელი ნაწილი და ეს არეებია მაგალითად გარემო, ხო? Როგორი გარემო უნდა შევქმნათ იმისთვის, რომ გავაძლიეროთ სამეწარმეო კომპეტენციები, შევქმნათ სტუდენტებისთვის სამეწარმეო უნარების გამოვლენის უკეთესი გარემო, ხო? Როგორი გარემო შეიძლება შეიქმნას თვითონ პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულებისთვის, რომ იგივე პროფესიული განათლების მიწოდება გახდეს უფრო უკეთესი და შესაძლებელი. Ახლა რომ გავყვეთ ახლა ეს ჩავშალოთ, აი მაგალითად სტუდენტების მიმართულებით, ამ დრომდე სტუდენტებს რომ თქვა კომპეტენცია გაეზარდოთ, ისინი რომ უფრო მათ შეძლო რომ თავისი უნარები გამოავლინონ და დამატებითი უნარები შეიძინონ, რა გაკეთდა იმ ამ დროის განმავლობაში, მას შემდეგ რაც სააგენტო აქტიურად ჩაერთო ამ მიმართულების განვითარებაში. Მე დავამატებ იმას, რომ გარემოსთან ერთად ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და საკვანძო არის კომპეტენციების მიმართულებით მუშაობა და ასევე კავშირების გაძლიერება იგივე სტუდენტებს შორის, მასწავლებლებს შორის, კერძო სექტორს შორის თუ საჯარო სექტორს შორის და აი ამ კომპლექსური მიდგომის ფარგლებში სტუდენტებისთვის ეს ხელშესახები რაც მოხდა არის ის, რომ სამეწარმეო მიმართულებით მეწარმეობის ახალი მოდული დამტკიცდა, ეს მოდული არის სრულ შესაბამისობაში ევროპის სამეწარმეო კომპეტენციების ჩარჩოსთან, რაც არის ასე ვთქვათ გარანტი იმისა, რომ მოდული არის ნამდვილად საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი და აი რაზეც საუბრობდით, ხო, სამეწარმეო კომპეტენციების კუთხით, სწორედ აი ამ უნარებს მეწარმეობის განუვითარებს სტუდენტებს, ეს არ იქნება მათთვის მხოლოდ და მხოლოდ ბიზნესის კეთების უნარი, მნიშვნელოვანი არის ეს აღნიშნოთ, თუმცა ჩვენ მივესალმებით ცხადია იმას, რომ სტუდენტი სამუშაოს მაძიებლიდან გადაიქცეს, თუნდაც სამუშაო ადგილის შემქმნელად, ცხადია, რომ ესეც არის ერთ-ერთი პრიორიტეტი, მაგრამ აი ეს მოდული თვითონ მიმართულია იმაზე და მეწარმეობის კომპეტენციის გაძლიერება, რომ ყავდეს უკეთესი დასაქმებულიც, ხო? Რომ ერთგილია ეს მოდული? ეს მოდული. დიახ, მოდულის დამტკიცება სულ ახლახანს იყო გახდა შესაძლებელი, მაგრამ ჩვენ ცხადია, რომ მზად დავხვდით მოდულის დამტკიცების პროცესს. სააგენტოს შექმნიდან ძალიან მალევე დაიწყეთ მუშაობა მოდულის დანერგვისთვის მზადებაზე. ეს გულისხმობს იმას, რომ დაიწყეთ მასწავლებლების გადამზადება, ასევე დაიწყო აქტიურად მუშაობა სააგენტომ მოდულის მეთოდოლოგიის სწავლების მიმართულებით. ჩვენ დავნერგეთ შატლის მეთოდოლოგია, რომელიც არ მოხდა, ესე ვთქვათ, შესაძლებელი გახდა ორგანიზაციასთან მოძრაობა შიმშილის წინააღმდეგ თანამშრომლობით და ეს მეთოდოლოგია შესაძლებლობას იძლევა, რომ მეწარმეობა ისწავლებოდეს, ასე ვთქვათ, სტანდარტების შესაბამისად, ევროპის სამეწარმეო კომპეტენციების ჩარჩოსთან შესაბამისად და სწავლების პროცესი არის მაქსიმალურად ორიენტირებული სტუდენტსა და მასწავლებელს შორის თანამშრომლობით პროცესი. ეხლა მიმდინარეობს სწავლა, დანერგილია უკვე ეს მოდული და ისწავლება უკვე და რამდენ ჯერჯერობით მოდული არ არის დანერგილი, დამტკიცებულია, მაგრამ დანერგილი არ არის, თუმცა ჩვენ მასწავლებლების თვალსაზრისით მზად ვართ, ასე ვთქვათ, მოდულის დანერგვისთვის, აქ არის გარკვეული პროცედურული საკითხები, რომელსაც ველოდებით, სხვა მხრივ გვაქვს სრული მზაობა. როდი შეიძლება? უახლოეს მომავალში ეტაპობრივად დაიწყება ახალი პროგრამები, ესე ვთქვათ, დამტკიცდება ამ მოდულის შესაბამისად და ძველ პროგრამებშიც ეტაპობრივად განხორციელდება მოდულის ცვლილება. ეხლა რა შეხედოთ უკვე მასწავლებლების ნაწილსაც, ვიცით რომ ამ ეკოსისტემის განვითარების და ფორმირების კონტექსტში და ფარგლებში შეიქმნა მეწარმეობის პროფესიული განათლების მასწავლებლების დარგობრივი ქსელი. როგორ მუშაობს ეს ქსელი, ვთქვათ, რა მიზანსაც ემსახურებოდა, შესრულებულია ეს მიზანი თუ ჯერ კიდევ განვითარების პროცესშია?
მეწარმეობის მასწავლებლების დარგობრივი ქსელი დაახლოებით წელიწადზე მეტია შეიქმნა და შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ძალიან საინტერესო და წარმატებული ინიციატივაც უკვე გვაქვს ამის თქმის უფლება და საფუძველი. მეწარმეობის მასწავლებლების დარგობრივი ქსელი აერთიანებს ყველა მეწარმეობის მასწავლებელს მთელი საქართველოს მასშტაბით და ყველა მასწავლებელს აქვს შესაძლებლობა, რომ ქსელის მუშაობაში აქტიურად ჩაერთოს. ჩვენ გვყავს ფასილიტატორებიც და ასევე მეთოდოლოგიური მხარდამჭერი კონსულტანტიც ამ კუთხით და ქსელის ფარგლებში აქტიურად მიმდინარეობს მუშაობა მეთოდოლოგიურ საკითხებთან დაკავშირებით, სწავლა სწავლებასთან დაკავშირებით. თავდაპირველად ჩვენ ძალიან აქტიურად, ასე ვთქვათ, ვიყავით ჩართულები და დღესაც აქტიურად ვართ ჩართულები ქსელის მუშაობაში, მაგრამ ძალიან საინტერესო და პოზიტიური ძვრები შეინიშნება იმ კუთხით, რომ ინიციატივები მასწავლებლების მხრიდან გაიზარდა. ანუ მასწავლებლები თანამშრომლობენ ერთმანეთთან, აქვთ არაჩვეულებრივი იდეები, სადაც შეიძლება, რომ მაგალითად რეგიონის მასშტაბით ყველა მასწავლებელი გაერთიანდეს. არის შეხვედრები ქსელის ფარგლებში მოწვეულ სპიკერებთან და ძალიან საინტერესო გამოცდილება ზიარდება როგორც კერძო სექტორის, ასევე სხვადასხვა საჯარო დაწესებულებიდანაც ვიწვევთ ხოლმე მასწავლებლებისთვის საინტერესო თემაზე. სულ ახლახანს ჰქონდა ძალიან საინტერესო ღონისძიება შიდა ქართლის რეგიონში. ეს იყო ბიზნესის სიმულაცია, რომელმაც გააერთიანა დარგობრივი ქსელის მასწავლებლები მთელი რეგიონის ფარგლებში, ასევე მოწვეულები ყავდა სტუდენტები 5-ზე მეტი საგანმანათლებლო დაწესებულებიდან და ქსელის მუშაობა შეიძლება ითქვას, რომ არის ძალიან დინამიური, ინიციატივებით დატვირთული და იმედი გვაქვს, რომ მომავალშიც ასე გაგრძელდება. ჩვენ ცოცხალი პროცესია, რომელიც იტვირთება მუდმივად სიახლეებით. ნამდვილად ასეთი პროცესი არის და იმედია ასეც გაგრძელდება. ჩვენ ყოველ შემთხვევაში უზრუნველყოფთ მაქსიმალურად ქსელის მხარდაჭერას. ძალიან დიდი მადლობა თეონა, კიდე ბევრი მიმართულება, მაგრამ დავალოდებით მოდულით რომ დაინერგება და ალბათ ამ თემაზე კიდე ერთხელ მოგვეწევს შეხვედრა. ჩვენი სტუმარი იყო პროფესიული უნარების სააგენტო სამეწარმეო ეკოსისტემის განვითარების კოორდინატორი თეონა გელბახიანი. ახლა კი ვნახოთ, როგორია ლარის ოფიციალური გაცვლითი კურსი. ლარი ყველა ძირითადი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნის ვალუტასთან გამყარდა დოლარის და ლირის გარდა. აქ გაუფასურება გვაქვს. დეტალურად კი გაცვლითი კურსი ასეთია: 1 ამერიკული დოლარი 2 ლარი და 70 თეთრი ღირს, ევრო 2 ლარი და 86 თეთრი, 1 თურქული ლირა 10 თეთრად იბაჭრება, 100 რუბლის ფასიკი 2 ლარი და 90 თეთრია, 1 აზერბაიჯანული მანათი 1 ლარი და 59 თეთრი ღირს, 1000 სომხური დრამი 6 ლარი და 75 თეთრი. ბიზნესი რუსთავი ორზე ამით დასრულებულია. გემშვიდობებით ხვალამდე, თქვენ კი დარჩით რუსთავი ორზე.